მარო! ხო. რა ქნა მაგარეთში ხამა თუ წიწრიბურა, მოჩი და მაიდა. ხო, ეხლა ვიგე. შენ კიდე გადაიღდა, მე როგორ იყურებ. არაფერი გადაღება და რენტგენი ამას არ უნდა მიხოს ვერაც. ამოვარდნილი აქვს ვაშკარად. ბიჭო, ყბაზე კი არ გეუბნები, საჭმელზე გეუბნები, ჯობერდა ხო შენ. ამოვარდნილი აქვს კაცყბა და აბა როგორ შეჭამს? ბიჭო, ამოვარდნილი ვარ, იმიტომ გეუნებთო, შენ რაც არ გეუნები, სავსე რო გააკვირი, ჰა? ოი, მე დარჩა კაცი მშიერი. მოგელ. ფაფას მოგიხასებ, შესჭამდი, უცებ? არი და შეგაწუხოთ ქალბატონო ბარ. აჰა გინდა? მაიდა ო, შენა, მარო. ხო. ფაფაი ჭამას რომ გაუკეთებ ან ვაშკაცსა, გაიგე შენა? მე მგონი პამპეცები გამოუჩალე. ხო და გემზადი მე 1000 უნდა წაგიყვანო კანუცილებზე. ხო დამცინე შენ ხო დამცინე. ო დაქცინე რა რა. ისე ქალბატონო მარო თუ შესაძლებელია ფაფას ღომი მირჩენია, ღომი მესიამონებოდა ნამდვილად. ღომი? ხო. აბა ღომის გაკეთება რო არ ვიცი მე. ნანულას ავკითხავ. აი. ნაი, ჯუ. ნანულას არ კითხო. ნაჭამი მაქვს მე მაგის გაკეთებული ღომი. მაგის გაკეთებული ღომი რო შევჭამო კიდე მაგას მიჩენია აქეთ ყბა მომტეხო კიდე მეორე. ო რა, მიდი მიყიდე შენ აი კაც საქმესა. აფსუს! რაც კახეთში ვარ კაცო. რაც აქ მირტყავენ მე ამდენი არასდროს არ უტყია ჩემთვის არავის. ვეღარ მიმახსოვნები ნამდვილად. რა მინდოდა დავტეულიყავი ჩემს სამარგალოში. იმ მევალე ბოლო-ბოლო შემეკიდებიე, მეტი კი არაფერი მოხდებოდა. აბა აქ კიდე სულ ბრაგაბრუგი გამიდის გვერდებში. დაიცა. მევალეები ახსენა ეხლა ამანა. ანუ რა გამოდის? ხო გეუნებოდი ამაი. ვალები აკმეტი დოყელა. ეგე გამოტყდა ბიჭი როგორც რა. არაფერი ვალები არა მაქვს. თუ ვინმე ჩემთან პრობლემაა გაგირებო და ჩამოვიდეს თუ ერთი ტაკი აქვს. ჩამოვიდეს და დავხვდები აგერ. თქვენ ხო დამიდგებით მე ჯიბებო გვერდში. კი. ჩვენი შარში გახოღაც რო უნდა ყმაწვილ. დაიცა თედო. შენა აბა ეხლა ყური დამიგდე. ხო. ეხლა შენა როგორ აფიქრობ? ხო. ამოდენა ვალები რო გააქვს? ხო. არ გინდა რომ ნელ-ნელა და ეტაპობრივად გადაგიხადო? ეგ როგორ არ მინდა კაცო? ოი! ხო და მაშინ ეხლა დასაბარად მივდივარ, გამამყვები და დღეში 30 ლარ გადაგიხდი, რა გიყოფდი? მოჩოდი მაქიდან. ესე იგი რა გამოდის? 45 წელი უნდა მე ვალების გადახდას? შენ რა სიტყვი, შენ წამოხვალ. აბა რანაირად მიხო, ხო იცი რა ის ველოდები ზა არ ძმაო თორე. რა თმინდა შენი ფული ეგრე არ გამოყვებოდი უ. აი აი თქვენი ნატარაკი არ გაიჟა დღე, არიფებო თქვენა და. გოგო! ნანუ, მოდი ქალო აქ დაიცადე. ნანუ, გეუბნები რა. რა გინდა კოლა გამაგებინე ჰა? ქალო, არ უთხრა ამათა გეუბნები რომ მოგელის მაღაზიაში მუშაობის დაწყება გინდა შენა, გაიგე? მიდი ერთი შააყოლე კოლა რა. ნუ დაეცემი მაგათ დონემდე მეთქი გეუბნები რა. მე ვის რას ვეტყვი მაგი შენი საქმე არაა, გაიგე? ნუ გახდი ქალო, დენ უბნი დასაცილათა ჩემ თავსა. ვაიმე, ისე ხო არ დაგცინიან რას ლაპარაკობ რა. რაზე დამცინიან? ჩემი ბულკი რო ხარ მაგაზე. შენი ბულკი აგე მაღაზიაში მოიკითხე. ო და წავალ და მოვიკითხავ. მოდი ქალო აქ ამეთქი გეუბნები რა, არ ამჭირდება მე ოჯახში გამყიდველი. მაიცა კაცო, შენ ამბობ მაგასა. პაპ შენის პაპა არ იყო, ერეკლის მეზარბაზნეები არ აყავსო, წესს რო ვთქვა, ჰა? მაგაზე მეტი გამყიდველი რა გინდა, თუ ის. ნუ გაჩუმდი თორემაო. თორემა რა? რავი, ჯერ არაფერი, თორემას დაჯერდი მარტო. მე მგონი შენ მოგენატრა რა, თირკმელებში პოლის ჯოხი. მიდი ერთი დაახვიე სახლში, უყურ ერთი ამასა. დავახვებ რა, შენი კი არ მეშინია. მე რა სიწყნარეა, რა სიმშვიდეა. სულაც არ არის საჭირო კაცი ოჯახში. კაცი მარტო აი კარებთან უნდა მოდიოდეს, ფული უნდა მოჰქონდეს და ისე უნდა მიდიოდეს სამუშაოზე და. 1000 ერთხელ უნდა გაუღო კარები. ტანზე რო გამაიცვალოს და მერე ისე უნდა წავიდეს საქმეზე და აი მე რა აზრები გაწუხებს დედა, რა აზრები. ყავას დალევ, მოდი დავლიოთ წყნარად, მშვიდად ჩვენთვინ. ხო? კარგი, დავლიოთ შვილო, კარგი. გამარჯობა ქალებო. მოგელი აქ არ არის? აბა, გაცდის ვინმე ყავის დალევასა. ყავას დალევ, ნანუ? არა კაცო, ყავა არა ის არის. რა არის, ხო მშვიდობა რა, აბდულშაჰილივით ჩამოგვევარდი აქ. ბაშია ჩუქს თუ ეძებ, აქ არ არის. მოგელის ვეძებ მეთქი ხო გითხარით არა? რა მოგივიდა რა? რამე დაგიშავა? არა კაცო, რა დამიშავა. სამსახურს ვეძებ და გამყიდველი ჭირდებაო და გამყიდველი? მერე და შენ რა, მათემატიკა იცი? საკმარისად ვიცი. საკმარისად ცოდნა არ არის საკმარისი გენაცვალე. ხო, მართლაც გეუბნება, მაგას პროფესიონალი სჭირდება. იქ რო რამე შეგეშალოს, ბიზნეს ჩაუშლი ადამიანს, ხო? მე ქალო ზეპირათა ციფრების მიმატება გამოკლება მიჭირს, თორე აი ბადრიჯნებში რო გადამყავს არა, თუ გინდა 1000-ის ფარგლებში მკითხეთ რაც გინდა. ხო? მაშინ მითხარი, ბადრიჯანი ღირს 6 ლარი, ვულგარული 7 ლარი, ნიორი 8 ლარი. აი ეხლა მითხარი შენა. 1 კილო ბადრიჯანსა რომ მიუმატოთ 2 კილო ვულგარული და 3 კბილი ნიორი, რა გამოვიდა? აჯაფსანდალი? ო, ნანუ, სწორია. ეგრე არ არის? მე მგონია ესა დაუნგრევს ცხოვრებას მოგელისა. კარგი, წავედი მოუძებნი მოგელისა. სათა ოფისში იქნება რა. კოლას თვინ გეკითხა, კაცო, კაცია მაინც. ეი, მე კაცია თორე ეხლა. კაი, წავედი. მიდი ხო, დაასხი ყავა, მიდი. ართი ჟირი სუმი არ მუშაობთ ჯერ? ძალიანაც კარგი. ესე იგი გამყიდველი ჯერ არა ყავთ, არა? არ მყავს, მაგრამ ვეძებთ. ნუ გაეძებთ. აქა ვარ. როგორ მზადდებით ქალბატონო ნანული? არა მიშავს. შენ რო გვახარ მოგელ? არა მიშავს, მე წვალობ ჩემთვის ცოტა-ცოტას. კი, წვალობ. გავიგე ვაკანსია აქო და ვიფიქრე უარს ხო არ მეტყვის მეთქი და რა ვქნა, დავიწყო? რა უნდა დავიწყო კაცო? რა არის მუშაობა? მე თქვენ უარს როგორ გეტყვით ქალბატონო ნანული? მაგრამ რამე გამოცდილება გააქვთ გაყიდვებში? მაიცა კაცო, მომისმინე აქეთა. მე აჯაფსანდალის გაკეთება როგორ ვისწავლე, იცი? ორჯერ უყურე ჩემ დედამთილსა. ეგ იყო და ეგ. როგორ აჯაფსანდალს ვაკეთებ? გადასარევი. მაგრამ რა მიყვირს იცი? ამისანა კარგი აჯაფსანდელის კეთება თქვენ ორ დანახვაში ისწავლეთ? სასწაული პირდაპირ, სასწაული კაცო. ნიჭიერი რო იქნება ადამიანი, ნიჭიერი. ხო და მაყურებინე შენთან როგორ უნდა გავყიდო და ჩემზე უკეთესსა და ლამაზსა ვისანახავ ბიჭო, ჰა? ვერავის ქალბატონო ნანული. თქვენ ერთადერთი ხართ ალბათ აქ, ერთადერთი. მაგრამ მე რას ვფრთხილობ იცი, ბატონი კოლი არ გამინაწყენდეს მერე. კოლას ვინ ეკითხება კაცო? როგორ კაცო, კოლას არავინ არ ეკითხება? არა, არც არავინ. კოლას თუ არავინ არ ეკითხება, მე ხომ მეკითხება ქალბატონო ნანული. ხო და მაფიქრეთ ცოტა ხანი კაცო. ვიმე, ქარა თუნდა ამას ამდენი ფიქრი, ჰა? ჰა, დავიწყო. დაშოშმინდით თქვენ ქალბატონო ცოტა ხანი თუ შეიძლება. დაშოშმინდით? ამ პოზიციაზე ბევრი კანდიდატურა არსებობს. ხო და მაცხადეთ კაცო მოფიქრება და არჩევა. და თუ რამე გადავწყვიტე, დაგიკავშირდებით აუცილებლად. პასუხი დადებითი უნდა იყოს, გაიგე? გავიგე. დედა კაცო, ახლა მე კოლას ცემას თუ გადავურჩი, მერე რა გამომკლავს ნეტავი? დედა ჩქიმცოდა კაცო, რა დღეში ვარ ეს, რა დღეში? ბიჭო, რაღაცა ვერ ახარ შენა შენ მატურზე, ხო იცი? აქამდე 6 გაქვს ხოლმე შაჭმული და მეორეზე ძლივ გადახვალ, ხო მშვიდობა? არ არის მშვიდობა. რა ხდება? ნანულა მამიშალა ნერვები და რომ ნერვებს რომ მიშლის ხოლმე აგრევა არ სულა რა. მერე მადასა ვკარგამ. მადასა რა იმას აკარგამ კიდე. სახლიდან რო გაგდებს 28 ყიყლი ყოს აიჭამ ჩვენთან, ეგ არის მაგდი დაკარგვა. ბიჭო, არ გესმის შენა ძმაო. სახლიდან რომ აგდებს ხოლმე ბედნიერი ვარ. იმაგიტომაც ავჭრა. და მანერვებ როდის გაგიშლის ხოლმე? ბიჭო, ძირითადად ვერ მიშლის ხოლმე, მაგრამ დღესა მოახერხა მაგ ჩემისა. როგორ მოახერხა, აბა მოიყელა. ბიჭო, მოკილასთანო მაღაზიაში მუშაობა უნდა დავიწყო. და დაიწყო მერე მაგაში ცუდი რა არის ბიჭო? ფულ ჩამაიტან სახლში. რაც მინდა ბიჭო მაგის შემოტანილი ფული, მე ვერ შევიტან სახლში ფულსა. მაგრამ ერთი სამსახური გამომიჩნდა და იმაში ჩამეზდი არა მაინც და მაინც. მერე ბიჭო მაღაზია ადვილი რა არის? მიდი და დეელაპარაკე. შანსი არ არის ძმაო, ნანულასთან ლაპარაკს აზრი არა აქვს. ნანულა კი არა ბიჭო, მოგელაი დეელაპარაკე რომ არ მიიღო ის სამსახურში. გენიოსი ხარ ჩემისა. ოღონდ ხანდახანა. გაიგე? ო, მივალ მაშინ და დაველაპარაკე, მარას ვიზამ აბა. მიდი, ოღონდ მალე მიდი და მალე მოდი რომ კი ამ თუ ფოთი რეისი გააძრო, შენ უნდა გამამყვე, ხო იცი? გამოყვე მარას ვიზამ აბა. წავალ და ველაპარაკები და მოვალ. მიდი. ჯიუტი ქალია ეს ნანულა. რა საიჩება მაღაზიაში მუშაობა ვერ გავიგე? მაღაზიაში მუშაობა თორემ აი რო გაიგებე რომ ნანულა მუშაობსო, მაშინვე მოაწყდება ხალხი. მოგელის თუ ჭკუა აქვს, არ უნდა აიყვანოს. კოლაც არ გაუშვებს, ხო? კოლას ვინ ეკითხება? როგორ აყავს საწყალი დაფენილი არა? მას საწყალი. მოხვდი ნანულ. აი ახლა სწორედ შენზე ვლაპარაკობდით. შენ და კოლაზე რა კარგი წყვილი ხართ. მე და ერთი თქვენ არა. ხო, ეხლა ვლაპარაკობდით, რომ ნანულაზე უკეთეს ნეტავი ის აიყვანსო ეს მოგელიო. ხო, არა. აი, ქალებო, თქვენ მაინც ხო იცით როგორი მშრომელი ვარ, არა. მე რაო რა გითხრა მოგელიმ? თანახმა საწოდავი? თანახმა არ არის თანახმა. არ იქნება თანახმა და რომ დავამხობ იმ დახლებსა თავზე. მაგრამ ერთი სამე შენია, აი კოლამ არ გამიფუჭოს საქმე რა. დაის, ანუ რასაი გულისხმობ? რომ კოლამ რო გააფრთხილოს მოგელი არ აიყვანო? ჰო. ეგრეც იზამს. ვაი, ეთერი დედა. ეხლა წინასწარ არ მაცემინო კოლა რა, ისედაც დაფეთებულია რა. და შენ საიდან გაიგე ბაბა უთხრა თუ არა? მაგი მე ვიცი. დაიცა, მივიღო პრევენციული ზომები რა. დაიცა, ხო რამე სისულელე არ ჩაიდი. სისულელი არა ისა კიდე. გინახავს გიჟი. აი, ეგ არის. ჰალო, გამარჯობა თქვენი. დღეს მე რო დავრეკე მეექვსე თრეკავ, ეხლა ის ვარ მე ისევ. ხო, მოგელი ვარ მანია. იცი რა მაინტერესებს? რო გადაიღებს კამერა, ის მასალა რამდენ ხანს რჩება მერე რამდენ ხანს? აი ერთი კვირა? ერთი კვირა საკმარისია, ხომ? მე რატომ მაინტერესებდა იცი მეთქი კაცო რომ დამაყაჩაღონ. ხომ უნდა ნახოს მერე პოლიციამ რომ გამოიძიოს. არა, აქ არ არის ისეთი კრიმინალური სოფელი, რომ მეტი კამერა დამჭირდეს. არ არის საჭირო მეტი. დიდი მადლობელი ვარ, კი, დიდი მადლობელი. მუჭორექი კოლაზე დაცვა. მუჭორექი კი არა, მომისმინა შენ აქა. ნანულა არ მიიღო მეთქი სამსახურში გეუბნები, რომ დაგიკრამ გუშზე, გაიგე? ჰალო. ახლა იღებს? ჩანვართ ხომ? ესე იგი ვიღაც გიჟი შემომივალ და მაღაზიაში, გიჟი. ხო და თუ მომკლა ან დამახჯო ხომ? 2-5 წუთზე გადართეთ, 2-5 წუთზე. ის არა ბიჭო, მართლა კი არ იმას ვიზამ და კი არ დაგახჯო. ვიხუმრე, ო. იხუმრე ხო? ო. ხო და მეც ვიხუმრე კოლას ვენაცვალე. გამისკდა ბიჭო გული. ბიჭო, ისე კი მინდოდა შენი ნახვა. რათა ბიჭო? რათა და ქალბატონი ნანული იყო მოსული. ხო და ამიყვანეო სამსახურშიო. ხო და მე უთქვენოთ მე როგორ ამიყვანდი, ხო და ამიყვანო? რა უნდა ამიყვანო კაცო, მე ამიყვანე. კი ბატონო, არ ამიყვან. მე ამიყვან. შენზე ვიფიქრებ, მაგრამ არა გიყვან. ხო არა, მე ნუ ამიყვან კაცო, მთავარია ის არა იყვანო. სიტყვა აიცოდე. სიტყვა იყოს. აჰა, ჩემი ხელი. კი ბატონი. ო, რა იყო? რა მაგარი კიბე გქონია, ჰა? ეს კი იმპორტულია. ო, მოტრიალდი აღარ არის საჭირო. აი კაცი გაშენა, ო. წავედი აბა, მაგათი. ო, კარგათა. დედა რა დღეშია ეს საცოდავი, ა? გარეთ რას უშება და სახლში რას უზავს კაცო, ა? საწყალი ეს ბიჭი, საწყალი. ჰა, წახვალ თუ არა? ბოლო ჯერ გეკითხები. ვერ ამეთქი ძმაო, მე 1000 ლარად ფოთიდან ხამსაი ვერ ჩამოვიტან რა. ამიყროლებს მანქანაი ძმაო. ორაგულიან კეფალი რო იყო კიდე ხო, მაგრამ ამ ხამსაი ძალიან მკრალი სუნი აქვს, შენც ხო იცი არა? ფული სუნი ხო კარგა გიყვარს. ბიჭო, 1000 ლარი არ არის ცოტა და ნუ ხამსა არის ძმაო მალფუჭებადი პროდუქტი რა. 10 ტონა რო წამოვიღო ძმაო, აი ეგ შეიძლება 6 დამპალი ჩამოვიტანო და მერე საქონელი დაზღვეული მაინც არის? დაზღვეული არა ისა. შენ აქა ზანზიბარი ხო არა გონია. თავარია გზაში თევზი არ გაყიდო და ფული არ მამიტეხო. დედამოვა. ვის უნახამ ბიჭო, ჩემი მოტეხილი ფული ან გადაგდებული კაცი. მე მინახავს. ტეხამდით არ არის ისიდან აქ ჰა? ვინ აქ ტეხამდა ბიჭო? წავიდეთ, ხო, წავიდეთ, ჯანდაბაი პიაი თავი. შენ რა იქენ მააგვარ ეს საქმე. ო, დავალაგე მოგელათან ურთიერთობა. ნანულას აღარ ავიყვანო. ხო და ძალიანაც კარგი, წამო მაშინ წავიდეთ, ჰა? წავიდეთ, მაგრამ რომშია? ბიჭო, აი აქედან ცხეთი ღვეძელებ გიყიდი. იქიდან რო წამოვალ კიდე შოთიფურ გიყიდი და ხამსა მიაყოლე. მართლა ბიჭო. წამოვალ მაშინ და მარასვიზა ბაბა. წავედით. ხამსამა მოწყურება იცის, ჩაგიფსავს მანქანაში. მოდი ახლა ბიჭო შენა. სისა სისატურა მოვიდანე აპარატურა სისა სისატურა. მობზადით ქალბატონო ნანული. აბა როგორ მიდის ჩვენი ბიზნესი, ჰა? ჩვენი? როგორ კაცო მე ფული ჩამიდები ბიზნესში და მე არ ვიცი? როგორ არის ეს თქვენი ბიზნესი? მე არ ვიცი პირდაპირ. მაიცა კაცო, შენ არ მითხარი გამყიდველად აგიყვანო? მე გითხარით მოვიფიქრებ და დაგირეკავთ მეთქი. უიმე, ან უნდა დეგერეკანა, უნდა გეთქვა რომ აგიყვანეო და აქა ვარ ბარემღა და მითხარი, ჰა? ხო ამიყვანე? ვერ აგიყვანე. მაიცა კაცო, დაგიშალავინე? კი, ის იყო მოსული, ის კი არა და ჩემ თავში იყო აზრი მოსული რომ არ აგიყვანო. მაიცა კაცო, რებს ამოდავ შენა? კოლამ დაგიშალა რა? იმა გითხრა რა იყვანო, არა? კოლა რა შუაშია კაცო? კოლა არ მინახავს, მე თვალით რამდენი ხანია მენატრება კაცი, მენატრება. ამ და კიდე კოლა ვინ არის რომ მე რამე დამიშალო საერთოდ? ხო და თუ არავის არ დაუშლია, ხვალ დილით აქა ვარ მე. ქალბატონო ნანული, მე მგონი აგიხსენი თქვენ რომ ჯერ არ გავხსნი ვარ კაცო, ვალაგებ. ხო და მე დაგეხმარები დალაგებაში კაცო. მომისმინეთ ქალბატონო ნანული, მე მგონი გასაგებად აგიხსენი თქვენ რომ ვერ აგიყვანეთ. ამიტომ დავამთავროთ ეს უაზრო კამათი და ლაპარაკი. მოგიწევს. რება მიწევს? დაგაშანტაჟებ. როგორ დამაშანტაჟებ ქალბატონო ნანული? როგორადა? ხო როგორ? აი რო შემოვიხემ ყველაფერს აზე და რო ვიყვირებ. გამაუპატიურა. მოგელი მანიაკმა მეთქი არა? აი მე რომ ნახოთ რა პასუხს გასცემ კოლასა. ერთი კიდე გამიმეორეთ ქალბატონო ნანული. რა გაგიმეორო? შემოვიხემ მეთქი ტაზე და ვიტყვი რომ გამაუპატიურა მეთქი. ქალბატონო ნანული, მაგას ვინ დაგიჭერებთ ქალბატონო ნანული? მე იმისანა კაცი ვარ რომ მაგის გამკეთებელი ვარ? რას კადრულობ რომ კადრულობ? ვისაც საჭიროა იმას გავაგებინებ, ვისაც საჭიროა იმას დავაჯერებ და ყველაფერსაც ვიკადრებ. ხო და დილის 9-ზე აი აქ ვიქნები. თუ აზრს არ შეიცვლია რა, მერე შენს თავს დააბრალე რა. ხო. ვის დღეში ყოფილა ეს საწყალი კოლა? აგერ ნახოთ ვინ მის დააშანტაჟებს და ვინ მის აჯობებს. What? თედო, შვილო, საუზმე მზად არის. აბა ადექი, შენმა დამა იგეთი რაღაცები უნდა გაჭამოს. ადექი შვილო აჩვენი აბა მა რომ მიდი. ადგეს და ნახოს. ადექი ბიჭო, რასა ნერვიულება მქალს. ვაიმე, ტრაილერში უფრო წყნარად ამძინამ ვიდრე აი ამ სახლში რა. მემრე, ეგდე იმ შენ ტრაილერში. დაგიშალა ვინმე თუ. თედო, ადექი შვილო ნუ ღარ მამეორებინებ, ადექი რა, ვინმე. მიდი დაიწყეს და დეგეწევიკე. ნანულა აქ არის. აბა სად არის, კაცო, რა არის, ხომ მშვიდობა? აი, მაგათ უტირებ ყოფას ამე, ა? ვისა, ჯო? მე ლოგიკურად თუ ვიმსჯელებ, ნანულაზეა გაბრაზებული. ნანულაზე კი არა. მოგელაზე ვარ გაბრაზებული. არ დავაწყებინე მუშაობასაო და ჩემი ზურგს უგანხრართ ამე რაღაცეებს აი ეგ. დაიცა, კაცო. იქნება ის არ არის, რაც შენ აქ გონია. რაო? მაგასა? სექსების დროს არ ამობენ? ვაი შენ კოლასა. მაგათ მო ადექი ბიჭო გაშელი არის ხუბონ. კაცო, საჭმელად არ ავდგე და ეხლა საჩხუბრად ავდგები? დამანებე. ადექი ბიჭო, ერთმანეთი არ დახოცონ, კოლამა, ნანულამა და მოგელამა, ადექი შვილო. არაფერიც არ იქნება. ნანულა წაადებს ერთი ორ ცალ და ჩააყენებს ფორმაში. მე უმაქნისი ესა უმაქნისი რო ჩაატარ. დედი, უმაქნისიო მარო. მართალი უთქვამს. დედი. კი. ის რამდენი გრამიანია? დედა რა ყოფილა? მოვედი აბა, რა გავაკეთო? რა უნდა გავაკეთოთ ქალბატონო ნანული? გითხარით ვალაგებ კაცო და ტაბარი უნდა შემოვიტანო. ხო და სანამ შემაიტან, გამოვხედავ, გამოვწმინდავ, მივხედავ აქაურობას. ერთი კითხვა მაქვს ქალბატონო ნანული, თქვენთან თუ შეიძლება. მაინტერესებს სახლშიდაც ასეთი საქმიანი ხარ თუ მარტო ჩემს მაღაზიაში, ა? წავედი მე. სად მიდიხარ? შპროტის კონსერვების პარტიას უნდა დავხვდე გომბორზე, ბატონო, და დავბრუნდები 2 საათში. ვატ? რა გაკეთებ ქალო აქ? ვმუშაობ, ვერ ახედავ. ვაი, შენ მოგ***ან. რასა? რასა და მოგელასა? შენა მე მგონი ვერ ახარ კარგად, ხო იცი, აი ცოცხლს ხო ხედავ არა? რა, გადიხედან არ მეშინოდე შენი მე ვიცი, ეო. ბიჭო თედო. დედა შენ ჩემ ცოლი სად არიან, ჰა? ეთვე თან გადავიდნენ. დარე კარო, ამათი ჩადებული მწნილი არ მომწონს, არ უარგათო და შენი ჩადებული მე მენატრაო. ო რა გადაუტანე რა. მამა ენაცვალოს მაგასა. მამა ენაცვალოს მაგათა პაპარო უნდა გავხადოს უცო ტახაში, პაპარო უნდა გავხადოს. ვაი! რა იყო ჯო, რა მოგდევს ვინმე? კი, კოლა მომდევს. ტომიჯერია შოფერწამი ეს არა. რა იყო ბიჭო? ჯერ არავის უნახამ კოლა შაშინებული კაცია. შენ რა იყო რა დაგემართე? ბიჭო რა არ უნახავს დედა სამთან მაღალიტებს უკან. ბიჭო მოგელი, ეხლა ესე იგი ჯერა მაღაზია არ გაუხსნია, უკვე ორჯერ ასცემეს, გაიგე შენ. რა ხდება? ჯანდაბა ჩემ თავს. კოლა რომ მოვიდეს, გამიკავეთ ცოტა ხანი და მერე მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო. გავაკეთე. აი დედა მო. აი დედა მაინც ხარ ბიჭო. დაიცა შუმინცა. მე რა კავე ჯორი ვიჯანებია კამჭებისასა, ჰა? კოლა დაიცა და წყნარდი აბა. აი უყურე და მერე მითხარი მე საყვედური და მერე ეჩხუბები საჩხუბარია იმას. ჯერ ამოკლან და მერე უყურე. უყურე ჯერ. შახედი კოლა. და შანტაჟე. აი რო შემოვიხელ ყველაფერს ასე. შეხედი. შეხედი. აი მე რო დახოტრა კოლას. ახ კაცო, ხანანულა შენი ბიჭო, ერთხელ მაინც შეაგინე ნორმალურად სანამ აქ არ არის ნანულა რა. მიხვდი ის უნდა ეჩხუბო კოლას ვენაცვალე მე. კაი ავანტურისტი ყოფილა ეგ შენი ნანულა რა. მაშა. ახ კაცო. კოლა. შემირიგდები? ამ ეტაპზე ხო? ნარუნა უნდა მოკლა რა. მოკლა არა ისე, დაიცეთი ქვეხარავ შენა, მოკლაი ბიჭმა. მაგი გამგეთებელი შენ არა ხარ. ბაბა? ბიჭო. ხო. ერთი რა მითხარი. რა? ეგ ფირუზაი ცოლი რო ყავდა იქ, ეგ ამბები რო დეგემართა. ხო. მაშინდელი ვიდეო არა გაქვს? მაშინ არ მქონდა ვიდეო. ჰა. გიფუჩუა თუ კამერები მქონოდა მაშინ. აბა? გიფუჩუა თუ იყო მაშინ უნდა გქონოდა კამერები.